უჩვეულოდ ნადიმი ბათუმში ჭავჭავაძის ქუჩის 59-ში მცხოვრებმა მოსახლეობამ არჩევნებში ქართული ოცნების გამარჯვება და ნაციონალური მოძრაობის მარცხი გოლგარმონით აღნიშნა. მოქალაქეთა განცხადებით, ისინი ზეიმობდნენ იმ ზეწოლისგან გათავისუფლებას, რომელსაც ყოველ ფეხის ნაბიჯზე განიცდიდნენ, ეშინოდათ თავისუფალი სიტყვის, იყვნენ შევიწროებული და იმედგაცრუებული. ახალი ხელისუფლებისგან ისინი მეტ სამუშაო ადგილებს, სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებას და ყველა სხვა განაპირების შესრულებას ელიან. მოქალაქეები დარწმუნებული არიან, რომ ახალი მთავრობა მათ იმედებს გაამართლებს. და იწყება გასახმაგებლობა. ჩვენ დღევანდელი შეკრების მიზეზი გახლავთ საქართველოს გათავისუფლება, პირველ რიგში რაც მთავარია და ყველას და მთელ საქართველოს რაც უხარია დღეს და აბსოლუტურად სულ ყველა დარწმუნებული ვარ, რომ ეს არსად არ იმალება და არც არის დასამალი უკვე არაფერი. დასამალი იყო სააკაშვილის დროს, მის გადადგომას, მის სახლში წასვლას, მიბრძანებას და ჩვენს გათავისუფლებას, საქართველოს თავისუფლებას გავაუმარჯვებთ. სრულიად საქართველოს აჭარიდან ვულოცავთ ურჩხულისგან განთავისუფლებას. დღეიდან იწყება საქართველოში დემოკრატიაც, აყვავებაც, დალხინებაც, სიხარულიც. იყო დრო პირველ 2 ოქტომბრამდე ჩვენთან უბანში კაცები ვერ ლაპარაკობდნენ.